ეს ერთი პატარა კაფსულა, რომელიც ერთი შეხედვით ვითომ ბევრს არაფერს აკეთებს, თურმე 50%-ით ზრდის ცილის ათვისებას. ცილის ათვისება არის ვარჯიშის პროცესში ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი, რომ კუნთი გაიზარდოს და განვითარდეს. ის ხუთ უმნიშვნელოვანეს ფაქტორზე ახდენს გავლენას. პირველი არის გულსიცხდარსვთა სისტემა, ანუ ჩვენი გამძლეობა იზრდება. მეორე არის ძალა, ანუ ჩვენი კუნთის ძალა იზრდება და წონებს მარტივად გავზრდით. მესამე არის უშუალოდ კუნთის ტკივილი და ეს ვარჯიშის შემდგომი ტკივილი მცირდება დროში, ხანგრძლივობა. მეოთხე არის უშუალოდ იმუნური სისტემა და ბოლო არის ძილი. ეს პატარა ფლაკონი დადებითად მოქმედებს სახსრებზეც და თუ არ გინდათ რომ სიბერეში ძველი კარივით ხრჭიალებდეს თქვენი ძვლები, აუცილებლად მიიღეთ ხოლმე თევზის ქონი. კვების დროს, კვებამდე ან კვების შემდეგ, ოღონდ ეცადეთ რომ ისეთ საკვებთან ერთად მიიღოთ, როცა ცხიმი აქვს საკვებს, რომ ათვისება მარტივად შეძლოს ორგანიზმმა, ჩვეულებრივად 1, 2 ან 3 ტაბლეტი მიიღეთ და სულ ეგ არის. გძინავთ ბედნიერად, სახსრები კარგად არის, სიბერეში კიდე არ გვტკივ. შეგახსენებთ, რომ Q&T-ის ნებისმიერ პროდუქტს შეიძენთ ავერსის ნებისმიერ ფილიალში.